საფეხბურთო კლუბი ზესტაფონი საქართველოს ვირტუალური თასის ფინალშია. ნახევარფინალში ზესტაფონის მოწინააღმდეგე თბილისის „ვიჯორჯია“ იყო და დიდი ანგარიშით 13-2 დაამარცხა მეტოქე. ფინალში ზესტაფონის მოწინააღმდეგე მას შემდეგ გაერკვევა, რაც მარტვილის მერანსა და ბათუმის „დინამოს“ შორის გამარჯვებული გუნდი გამოვლინდება. ფინალის მეორე საგზურისთვის სწორედ ეს გუნდები იბრძოლებენ. საქართველოს ვირტუალური თასის ფინალი 12 აპრილს გაიმართება. ვირტუალურ სივრცეში საქართველოს თასზე წარმატებას გულშემატკივართა ემოციები და მათი სიმრავლე განაპირობებს. ფეხბურთის გულშემატკივრები იძულებული გახდა ვირტუალურად გულშემატკივროთ ფეხბურთს. 12 აპრილს ვირტუალური თასის ფინალში ფეროელები მხარს უჭერთ საფეხბურთო კლუბ ზესტაფონს. ერთად გავიმარჯოთ. საქართველოს ვირტუალური თასის გათამაშებაში, ისე როგორც ცხოვრებაში, მე მხარს უჭერ საფეხბურთო კლუბ ზესტაფონს. მოგმართავთ ყველა გულშემატკივარს, ყველა ჩვენს კომაქს, ყველა ჩვენ თანაკალაკებს. შემოგვიერთით და მხარი დაუჭირეთ ვირტუალური თასის ფინალურ შეხვედრაში, რომელიც 12 აპრილს უნდა გაიმართოს ჩვენ საყვარელ კლუბს. ნუ 12 აპრილს გაიმართება ფინალური შეხვედრა, მას ჩვენი მხარდაჭერა ჭირდება. ყველა ზესტაფონის ჩემს მოსწავლეებს, ჩემს ნაცნობებს მოგიწოდებთ, მხარი დაუჭიროთ საფეხბურთო კლუბ ზესტაფონს. მე მას ბუნებრივია მხარს უჭერ, ჩვენ უნდა დავამტკიცოთ, რომ ზესტაფონი იმსახურებს გუნდის უმაღლეს ლიგაში. ჩემო ზესტაფონელებო, 12 აპრილს საფეხბურთო კლუბი ზესტაფონი მიიღებს მონაწილეობას ვირტუალური თასის ფინალში, სადაც ჭირდება მთელი ქალაქის კვერჩი იდგმება. გთხოვთ, დაუდეგით თქვენ ქალაქს კვერჩი, რათა დავამტკიცოთ, რომ საქართველოში ვართ ყველაზე ძლიერები. ზესტაფონს ყავს ყველაზე ძლიერი ფანკლუბი. ჩვენ ხარს უჭერთ ზესტაფონს და ვირჩევთ მას. მე ხმას ვაძლევ ზესტაფონს ვირტუალური თასის გამარჯვებისათვის. შენც მიეცი ხმა. ჩვენ მთელ ქალაქო უნდა დაუჭიროთ ხალხი ჩვენს კლუბს, რათა გავიმარჯოთ და დავამტკიცოთ, რომ ქვეყანაში საუკეთესო გუნდი ვართ. ხმა მიეცი ზესტაფონს, ზესტა ყოველთვის პირველია. ხარს უჭერ ზესტაფონის საფეხბურთო კლუბს. დაგვიჭირეთ ხარი თქვენს. საქართველოს ფეხბურთის ვირტუალური ფეხბურთის თასის გათამაშებაში მე მხარს უჭერ საფეხბურთო კლუბ ზესტაფონს და გთხოვ თქვენს ხარი დაუჭიროთ. გთხოვ 12 აპრილს გთხოვ დაუჭიროთ ხარი მას, რადგან დავამტკიცოთ, რომ ვიმსახურებთ უმაღლეს ლიგაში ყოფნას. მე მხარს უჭერ ზესტაფონს. გთხოვთ დაუჭიროთ თქვენს. 12 აპრილს ვირტუალური თასის ფინალში ჩვენ მხარს უჭერთ ზესტაფონს. ერთად გავიმარჯოთ.